გიორგი კირთაძე, კოალიციას ცვლილებების ერთ-ერთი ლიდერი გვერდება. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ გვაქვს ასეთი სურათი, რომ თქვენი პოლიტიკური კოალიციის 3 ლიდერი იმყოფება საპატიმროში. ძალიან რთულია გათხოვო რამდენი ხნის განმავლობაში მოუწევთ მათ გისოსებს მიღმა ყოფნა. საუბარი 6 თვიდან 1 წლამდე პერიოდზე. ახლა იმ ეტაპზეა საქართველო, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურ პროცესში აქტიური მონაწილეობა. აი ამ რაციონალით რომ შევხედოთ, პოლიტიკური რაციონალით რომ შევხედოთ პროცესს, რამდენად სწორი იყო გირაოს არ გადახდა და გამიზნულად წასვლა სწორედ პატიმრობაზე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ხო, რა თქმა უნდა, ემოციურად რთული ამბავია, როცა პარტიის მეორე თავმჯდომარეს, კოალიციის მესამე ლიდერს აკავებს ივანიშვილი, თუმცა მეორეს მხრივ მე არ ვიცი სხვაგვარად კიდე როგორ უნდა ეჩვენებინათ გამარჯვების რწმენა პოლიტიკურ ლიდერებს, ხო, როცა ადამიანი შეგნებულად მიდის ამ ნაბიჯზე, არ თანამშრომლობის, რა ვიცი, ყველაზე მაღალ დონეზე არის, ხო, აი უკანონოდ დაკისრებულ გირაოსაც კი არ იხდეს, არათუ კომისიაზე არ მიდის, რომელსაც არ თulis კანონიერად, წმება თავის ოჯახს, პარტიას და მიდის თავის ფეხით ციხეში. ეს ხო ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნის მომავლის რწმენა განსაკუთრებულად ძლიერი არის ამ ადამიანებში და იმეჩნია, რომ ესეც უნდა ეჩვენებინა პოლიტიკურ ლიდერებს. ხო, მაგრამ აი ჩემგან არ მოგისმენიათ პირველად, ხომ, როდესაც განიხილებოდა საკითხი გირაოს გადახდა არ გადახდის, მოგისმენია პოლიტიკოსებისგან, რომ ჩვენ პოლიტიკოსები გარეთ უფრო გვჭირდება ახლა, ვიდრე ციხეში. გავიგე, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, კი, ეს იყო ინდივიდუალური არჩევანი, ბუნებრივია, ვიღაცა გადაიხადა ეს უკანონო გირაო, ჩვენმა პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა არ გადაიხადეს და ისინი შეგნებულად წავიდნენ ციხეში. და რისი თქმა მინდოდა, ვეღარ მივედი ბოლომდე. რწმენის ძალიან მაღალი ხარისხია, ხო, შენ ძალიან ძლიერი თუ არა ხარ რწმენაში, რომ გამარჯვება შეგიძლია და ამ ქვეყანას აქ მომავალი ამ ნაბიჯს უბრალოდ ვერ ჩაიგდე, ხო? ვერ გადადგამ ამ ნაბიჯს, ვერ მოწმები ოჯახს, რა ვიცი, თანაპარტიელებს და არ წახვალ ციხეში თუ გამარჯვების რწმენა არ აგებდა. ეს რწმენა რა თქმა უნდა გადმოდის შემდეგ პარტიის ყველა წევრზე, იმ ადამიანებზე, ვიც ეხა აპროტესტებს რუსულ რეჟიმს და მიმაჩნია, რომ ეს არის ეხა ყველაზე მთავარი. რწმენა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ივანიშვილის რუსული რეჟიმის დამარცხება, არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ამ ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. პირიქით, ნიჰილიზმი კი არ უნდა გქონდეს ჩვენ აქეთ, ნიჰილიზმი უნდა გქონდეს. ხო, მაგრამ აი ციხეში ყოფნით, ბატონო გიორგი, ციხეში ყოფნით დამარცხდება ქართული ოცნება? რაც შეეხება ამ ნაწილს, ციხეში უფრო საჭირო არის პოლიტიკური ლიდერი თუ, რა ვიცი, რუსაველის გამზირზე. პოლიტიკური ლიდერი, რა თქმა უნდა იყოს ხალხთან ერთად და უნდა იყოს ბრძოლის წინახაზე, მაგრამ საქართველოს მათ შორის უახლეს ისტორიაში და თანამედროვე ისტორიაშიც ხშირად გვაქვს ჩვენ შემთხვევები, როცა თავისუფლებისთვის, იდეალებისთვის ბრძოლის გზა გადის ციხეზე და ამაზე ძალიან ბევრი ქართულ პოლიტიკოს ულხუალე პატრიოტს უკან არ დაუხევია და მათ ეს ჩაუგდენია და მიმაჩნია, რომ იგივე გზას გადის ეხლა ჩვენი კოალიციის ლიდერები. ეხლა ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა, რუსული ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხების გზა, ხო, მათ შორის გადის პოლიტიკური პარტიის რაღაცა ლიდერების სიმტკიცეზე და იმაზე, რომ ისინი წავიდნენ ასეთ მძიმე ნაბიჯზე და ჩარჩნენ ციხეში. არ ვიცი, მე თუ მეკითხებით პერსონალურად და ჩვენი პარტიის წევრების განწყობა მართლა ეგ არის, რომ მორალურად ბევრად უფრო მეტად გვაქვს წელში გამართულები და ბრძოლისთვის შემართება, რა ვიცი, კიდევ უფრო მეტად მაღალი გვაქვს, ხო? ეს არის ბუნებრივი ამბავი, როცა ლიდერი ამ ტიპის მაგალითს გაძლევს, რა თქმა უნდა, კი ბატონო, აი კარგი, მოდი ასე შევხედოთ, ბატონო გიორგი, თქვენი კოალიციის 3 პოლიტიკურმა ლიდერმა თავისი, ასე ვთქვათ, სათქმელი თქვეს სწორედ მიზანმიმართულად ციხისთვის გადადეს თავი ამ პოლიტიკურ ბრძოლაში, ანუ საკუთარი პოლიტიკური ნაბიჯი ამ ეტაპზე გადადგეს. რას აპირებთ გარეთ დარჩენილი პოლიტიკოსები, არა მხოლოდ თქვენი კოალიციის წევრები, არამედ დანარჩენი ოპოზიციის ნაწილი. ბუნებრივია, ყველა ალბათ თანხმდებით იმაზე, რომ არ შეიძლება ამ პოლიტიკურ ბრძოლაში მოდუნება და არა მხოლოდ საგარეო ასპარეზზე, ხა დღეს რომ აღარ ასე ვთქვათ
მოვიცვათ ჩვენი საეთერო დრო საგარეო ასპარეზზე საუბრისას, ვიცით რომ სალომე ზურაბიშვილი ფორუმში მონაწილეობს და იქაც ხვდება ევროპელ ლიდერებს და აკეთებს მოწოდებას უფრო მეტი სანქციების შესახებ. რაც შეეხება შიდა პოლიტიკურ ბრძოლას, არსებობს ჩამოყალიბებული ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით შეჯერებული, იმიტომ რომ თქვენი ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია საუბრობდა სწორედ აი ამ ჩემს ეთერში გეგმაზე, რომლის შესახებაც მზად არის დეტალურად ელაპარაკოს მათ შორის მათ ვინც სკეპტიკურად უყურებს პოლიტიკურ ბოიკოტს, აი ელაპარაკეთ ეს გეგმა გააცანით და ან შეიძლება უფრო სრულყავით ეს გეგმა. გავიგე. პოლიტიკური ლიდერების ამ შემთხვევაში ამ ნაბიჯზე წასვლა ციხეში ყოფნა მათ შორის მე საგარეო ფაქტორებს ახსენებთ. ეხლა და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ის, რომ ივანიშვილის რეჟიმს კიდევ უფრო მეტი სანქცია დაეწევა და იზოლაცია ოლიგარქიული რეჟიმის კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ეს ცალსახარი ხო პოლიტიკური ლიდერების დაჭერის შემდეგ და ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი მათ მიერ გაადგმული ეს ნაბიჯი. რაც შეეხება მათი არყოფნის შემთხვევაში რას აკეთებს პარტია და გარდა იმისა რომ ბუნებრივია კოალიციურ რეჟიმში ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას, ეხლა შემიძლია ჩვენს პარტიაზე, პარტია ახალზე გითხრათ რომ რა თქმა უნდა ინსტიტუციონალურად გამართული პარტია არის, არსებობს პოლიტიკური საბჭო, აღმასრულებელი საბჭო, თავისი ყველა რაღაცა სტრუქტურული ერთეულით და პარტია აუცილებლად გააგრძელებს ეფექტურ მუშაობას მეტი გამარჯვებისა ბუნებრივია. ძალიან ბევრი ლიდერია ჩვენს პარტიაში, ბევრი გამოცდილი, ბევრი ახალი ლიდერი, ის ადამიანები კიდევ უფრო მეტად და აქტიურად იქნებიან წინა ხაზზე წარმოდგენილები, მათ შორის ალბათ თქვენს ეთერებში, სხვა ეთერებში და ასე შემდეგ. ოღონდ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხალხთან ქუჩაში. არავინ აპირებს რაღაცა მხოლოდ ეთერებში ყოფნას, რა ვიცი, უახლოეს დღეებში ჩვენ მათ შორის უკვე ამ შემთხვევაში ნიკასა და ნიკას გარეშე და ზურას გარეშეც გეკმავთ აქტიურობას თბილისშიც და თბილისის მიღმაც. ეს ყველაფერი რა ტიპის აქტიურობაზეა საუბარი, იმიტომ რომ გეგმას და ერთობას. ყველა რა ტიპის ბატონო გიორგი, ნახეთ რა ტიპის აქტიურობას გეგმავთ, იმიტომ რომ აქტიურობენ სხვა პოლიტიკური პარტიები, ზოგი დადის და ეუბნება რომ ადგილობრივ არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას და შესაბამისად ხარდამჭერებს აგროვებენ. ზოგი აგერ საზოგადოებრივი მოძრაობები პოლიტიკოსებთან ერთად დადიან და არწმუნებენ ხალხს რომ არავითარ შემთხვევაში ადგილობრივ არჩევნებში არ უნდა მიიღონ მონაწილეობა, რომ უნდა ჩატარდეს ალტერნატიული ელექტრონული არჩევნები, არის იდეა მესამე რესპუბლიკის შექმნის, ყრილობის ჩატარების, აი თქვენ რა ტიპის აქტივობას გეგმავთ? არაფერ უცნაურს და გასაკურს ეხლა მე არ ვიტყვი რა ეს თქვენს ეთერში მათ შორის ჩვენი პარტიის ლიდერებს არ უსაუბრიან. თავარი გეგმა რაც და მთავარი ხაზი რაც გვაქვს ოლიგარქიული რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში ბუნებრივია ეს არის უკომპრომისო წინააღმდეგობა და ყველაზე მნიშვნელოვანი ართანამშრომლობა მასთან. ოღონდ ეს ართანამშრომლობა მხოლოდ პარლამენტის მანდატის დატოვებას და ფინანსებაზე უარის თქმას ან წულუკიანის კომისიაში არ მისვლას კი არ უნდა გულისხმობდეს. განსაკუთრებით და მნიშვნელოვანია უნდა გულისხმობდეს ეხლა და ამ ეტაპზე ამ კრიმინალურ არჩევნებში არ შესვლის კამპანიის წარმოებას და ამ არჩევნებში არ შესვლაზე მოწოდებას ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და პოლიტიკური პარტიებისთვის და რა ვიცი ყველა აქტორისთვის ზოგადად ვაპირებთ რომ ეს კამპანია იქნეს გაძლიერებული ართანამშრომლობა რეჟიმთან წინააღმდეგობა ყველგან თბილისში რუსთაველზე და არა მხოლოდ ასევე საქართველოს ყველა იმ ქალაქში სადაც თბილისის პარალელურად ასევე უწყლოდი საპროტესტო აქციები იმართება და განსაკუთრებით ბუნებრივია ასევე აქტიურ მუშაობას ქვეყნისთვის საგარეო ფრონტზე სადაც სალომე ზურაბიშვილთან და რა ვიცი სხვებთან ერთად კიდევ უფრო მეტი სანქცია და იზოლაცია უნდა კონდეს ივანიშვილის რეჟიმს. პოლიტიკური ერთობა და ერთობაზე თქვენს ეთერებში მე ხშირად ვუსმენ არის ხოლმე საუბარი ერთობა ამ ნაწილში რეალურად პროდასალურ პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებობდა ცოტა ხნის წინ მანამ სანამ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში გასვლა არ გასვლის საკითხმა რაღაცა ეს ხინჯი არ შემოიტანა ხო? გაუდგას ჩვენსა და ერთობას წინ არც არაფერი ხო ჩვენ შეთანხმებულები ვიყავით ყველაფერზე რომ წინააღმდეგობა საჭირო იყო ართანამშრომლობა ხელისუფლებასთან და რაღაცა საგარეო ნაწილშიც სალომე ზურაბიშვილთან ერთად ჭიროთ უნდა გვეთანამშრომლო ჩვენ დასავლურ პარტნიორებთან მაგრამ როცა ხო თვითმმართველობის არჩევნებზე ვიღაცა ამ ეგრეთ წოდებულ თვითმმართველობის არჩევნებზე ვიღაცა შესვლას გადაწყვეტს ეს არის მთავარი ბარიერი რაც ეხა ერთობას ხელს უშლის ხო მაგრამ მათ ეს გადაწყვეტილება ბატონო გიორგი არ უშლით ხელს რომ მათ შორის საპროტესტო პროცესში მიიღონ მონაწილეობა ხო არის მე ამჯერად ხაბატონოე მაგის და ჩემსაც გეტყვის გულწრფელად მინდა გითხრათ მე მიმაჩნია რომ ართანამშრომლობა რეჟიმთან არის მნიშვნელოვანი და ვერ წარმოვიდგენია ამაში როგორ ჯდება ის რომ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე რეალურად კი აი ზურაბ ჯაფარიძის ცნობილი წერილისა არ იყოს დიდ ფულში მიიღო მონაწილეობა და მე ვთქვა რომ ეგ არ არის თანამშრომლობა
ამიტომ მე ამისი არ მჯერა. და როცა იქ ერთობაზე გვესაუბრება ჩვენ რაღაცა კოლეგა პროდასავლური პოლიტიკური პარტიები ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ რა ვიცი ადრე თუ ქვიან ბოლო უახლოეს პერიოდში მიიღებენ ძალიან სწორ გადაწყვეტილებას ქვეყნისთვის ასიკეთო გადაწყვეტილებას ვარსიტყვიან ივანიშვილის რუსულ რეჟიმთან რაიმე ფორმით თანამშრომლობაზე და ჩვენი მთავარი მოთხოვნები პოლიტიკური პატიმრების თავისუფლება და ახალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება ისევ შეძლებს რომ გაგვაერთიანოს ყველა პროდასავლური პარტია გაგვაერთიანოს კიდევ ერთხელ ვიმეორებთ იმისთვის რომ ხედავთ რეალურ შანსს იმისა რომ ამ ქვეყანას აქვს ჯერ კიდე აქვს შანსი მართლა გრძელვადიანი პერსპექტივით იცხოვროს კეთილდღეობით და უსაფრთხოდ და ნორმალურად და ამ ანუ როდესაც მამუკა ხაზარაძე გესაუბრებათ ხომ ანუ ადრესატები იყავით თქვენ რა თქმა უნდა პოლიტიკური კოალიციები სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრის შემდეგ რომ აუცილებელია სასწრაფოდ აღდგეს წინააღმდეგობის პლატფორმა თქვენ აი სწორედ მათ შორის მათი პოზიციიდან გამომდინარე წინააღმდეგობის პლატფორმის აღდგენის რესურსს ვერ ხედავთ? ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენს თავს ვერ ხედავთ იქ. როგორ ვერ ხედავ ქალბატონო ემა? დღესვე კიდასპურებთ რომ რა ვიცი ძალიან მარტივად შეიძლება ეგ პლატფორმაზე ჩვენც ვიყოთ მათ შორის წარმოდგენილი როგორც კი ლელო იტყვის რომ ის არ თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან და ამ კრიმინალურ არჩევნებში არ შედის. მე კი რა გვაქვს მართლა აბა ჩვენ რაღაცა ერთმანეთთან ხო გასაყოფი. თავარი ამბავი ყველა ვიცით რომ ქვეყანა იღუპება რუსული რეჟიმით ბოლომდე უსრულისკენ მიაქანებს და ეხლა ჩვენ გვაქვს შანსი რომ ყველას ერთად დგომით შევაჩეროთ რუსული რეჟიმი და ეს რაღაცა დიდ კედლად აღმართული ივანიშვილი თავის ხალხიანა მოვაშოროთ ქვეყანაში მიტაცებული გამოვართვათ ქვეყანაში მიტაცებული ძალაუფლება და ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალურ ცხოვრებას და ევროინტეგრაციას. რომელიც არის კიდევ ერთხელ მეორე მთავარი გარანტი გრძელვადიანი პერსპექტივით ჩვენი რაღაცა კეთილდღეობისა და უსაფრთხოების, ხო? ამ ქვეყანაში. ამიტომ მთავარი გადაწყვეტილება ეხლა მართლა ამ პარტიებს, მისაღები ლეოლოსი გახარიას პარტიას, მათ არ უნდა გააუფერულონ ამდენი ადამიანის ბრძოლა, ათობით პოლიტიკური პატიმრის რაღაცა ციხეში ყოფნა და ბრძოლა. თქვენი კოლეგა მზია ამაღლობელი, არ ვიცი მე თუ რაღაცა თანამშრომლობაზეა საუბარი, მზია ამაღლობელს კლასიკური გაგებით ბოდიშის მოხდასაც კი აფხობდნენ, ხო? ბოლოს ხომდა რომ იქნებ თქვა რომ ეს საქციელი რაც შეიძინა არ იყო მთლად კარგიო და რაღაცებს გავაკეთებთო და რა ვიცი გირაუზეც ხას მოუწევდნენ და ყველაფერს. კი ბატონო, თუმცა ამ მზია ამაღლობელის საკითხშიც მათ შორის თქვენი პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრების საკითხშიც, ანუ თანხვედრა გაქვთ თქვენს ლელოსაც, აგერ გამოდიან სოლიდარობას უცხადებენ თქვენს პოლიტიკურ ლიდერებს, გმობენ ქართული ოცნების ნაბიჯებს და გადაწყვეტილებას დაპატიმრებასთან დაკავშირებით. სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც მიაჩნიათ, რომ არის ნაკარნახევი. ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათ შორის ლეონს რახან საუბრობთ. ეხლა საბოლოოდ ჩამოყალიბდება მოკლედ თავის პოზიციაში და იტყვის, რომ ისინიც უნებრივია არ აპირებენ გააუფერულონ კიდევ ერთხელ მეორედ 100,000-ობით ქართველის ბრძოლა ამდენი ნაცემი ადამიანის პოლიტიკური პატიმრების, პოლიტიკური ლიდერების ციხეში ყოფნით მიღწეული გამარჯვებები და ჩვენ გამარჯვებები გვაქვს მიღწეული. ალბათ ამაზე ალბათ კიდევ უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ. ის რომ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ივანიშვილის ქვეყნის ხელისუფლად კი არა რუსულ რეჟიმად მიტაცებული ძალაუფლებით რაღაცა განიხილავს. ის რომ მასთან ხელის ჩამოსართმევა ჩვენი დასავლური პარტნიორები და ლამის არავინ მიდის, ხო? ის რომ ამდენი სანქცია აქვს მას და გზაში არის მეგობარი აქტი. ის რომ ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ რა ვიცი ჩვენი დასავლური პარტნიორები ამითი ქართული ხალხის გვერდით განან. ეს ხო არის მართლა გამარჯვება და მიღწეული პოლიტიკური პატიმრებით 100,000 ადამიანის მიტინგზე დგომით. იმ მათ შორის ნაცემი ადამიანები და იმ წინააღმდეგობით მათ შორის რაც პოლიტიკურმა პარტიებმა თავის დროზე გააკეთეს. ხო, როცა კიდევ ერთხელ მეორე ბოლომდე ვარი უთხეს რეჟიმს თანამშრომლობაზე დატოვეს მანდატები თქვენს დაფინანსებაზე ვარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მარტივია ლელო გახარია ეს ორი მთავარი პარტია ალბათ უნდა ჩამოყალიბდეს იმაზე რომ თანამშრომლობა რეჟიმთან ეხლა არის რაღაცა ცუდი და ამ არის თუ გაუფერულება მხოლოდ ალბათ რა ვიცი შეიძლება თქვა რომ წყალში გადაყრაც კი იმ დიდი ბრძოლის რასაც თუ ების განმავლობაში უკვე აგენ ქართველი ხალხი ეწევდა და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ერთიანი ბრძოლის ფრონტიც იქნება ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და რა ვიცი უკეთესი მომავლის იმედიც. კი ბატონო, მადლობა ბატონო გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი კირთაძე კოალიციას ცვლილებების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.